მივესალმები ლიბერტის მაყურებელს. Დღეს განსაკუთრებული დღე გვაქვს, წინა საახალწო განსაკუთრებული დღე გვაქვს და დღეს დავამზადებ მართლად ფრანგული სამზარეულოს კლასიკას. აი სპეციალურად გავიკეთე ესეთი ფრანგული წინსაფარი. ეს ჩემო მეგობარმა პარიზიდან ჩამომიტანა და სამი ვარსკვლავი აქვს. ეს ნიშნავს, რომ სამ მიშლენის ვარსკვლავიანი მზარეულის წინსაფარი და სპეციალურად გავიკეთე ეს წინსაფარი, იმით რომ მართლაც ფრანგული განწყობა შევქმნა. ეს კლასიკა არის ფრანგული სამზარეულოსის. თუ გახსოვთ, ჩემი საყვარელი პერსონაჟია ჯულია შაილდი, რომელსაც შემდეგ ფანტასტიურად ანსახიერებს მერი სტრიპი და დღეს ჩვენ დიახად დავამზადებ ბიფ ბურგუნიონს, ესე ქვია ამ კერძს. ეს არის ძირითადად საქონლის ხორცი. ჩვენ გამოვიყენებთ საქონლის ხორცს, ბარკლის რბილ ნაჭერს, გვაქვს სოკო, ნიახურის ღეროები, სტაფილო, ხახვი, პატარა მარინადი ხახვები, ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია, ბეკონი, ნიორი, პამიდორის პასტა და ასევე ტიმიანი. ასევე გვაქვს წითელი ღვინო, ბულიონი და ფქვილი. ეს არის უნიკალური ნამდვილად კერძი, მართლაც საზეიმო კერძია და ამ ახალ წლებზე ძალიან გამოგადგებათ ესეთი კერძები, იმიტომ რომ მესმის, რომ ქართული კლასიკა ჩვენი საცივი და ასე ვთქვა შემწვარი გოჭი ყოველთვის არის ჩვენ საახალწლო სუფრაზე, მაგრამ არ გვაწყენს ცოტა განსხვავებული კერძები. ეს ქვაბიც უფრო მძიმეა და რასასწაულია. ეს ქვაბი არის მთელი ხიბლი ამისი. ჩემ ბავშვობაში ყოველთვის ჰქონდა სახლში ასეთი ძველი თუჯის ქვაბები და სწორედ ასეთი თუჯის ქვაბი გჭირდა, იმიტომ რომ ეს კერძი ერთი 4 საათი მზადდება. პროცედურა არის ისეთი, რომ ყველაფერი ნელ-ნელა იხრაკება და შემდეგ ყველაფერი 3 საათი დაბალ გაზზე ითუხთუხებ და თუხთუხებ და ეს ხორცი მერე სულ იშლება. ეხლა როგორ ვიწყებ და რას ვაკეთებ? პირველ რიგში ვჭრით ბეკონს, იმიტომ რომ ჯერ ვთუშავთ ბეკონს. აქ ცოტა პროცესია რთული, იმ თვალსაზრისით რომ ბევრჯერ უნდა გადავიღოთ, გადმოვიღოთ, მაგრამ პრინციპში მაინც ადვილი გასაკეთებელია, თუ სწორედ გავაკეთებთ. ვიღებ ბეკონს და ესე ვჭრი. ესე ვჭრი ბეკონს. ეს ცხიმი ჩვენთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. შემდეგ ამ ცხიმში მოიწვება ხორცი. დაამზადეთ აუცილებლად ეს კერძი და მართლაც გააკვირვებთ თქვენ სტუმრებს, იქნება თუ ოჯახის წევრებს გადავდეთ. ეხა აი ვიღებ აი ესეთ ხორცის ნაჭერს, რომელიც აი ესეთი ნაჭერია პირდაპირ და დავჭრი ესე კუბებად. ესეთ კუბებად დავჭრი. ხა ამის მთელი ხიბლი არის, რომ ჯერ მოიწვება ეს ხორცი ბეკონთან და კარაქთან ერთად და შემდეგ კიდე ამოვიღებ და უკვე შემდეგ ბოსტნეულთან ერთად ბულიონი და ღვინით წავა დაბალ გაზზე და 3 საათი სულ ჩაიშლება ეს ხორცი და მართლაც დადნება. ამიტომ ავიღე ბარკლის ასეთი რბილი ნაჭერი. ისე მაგარია ესე შესაწვავად და იმად რო ხეხე ვერ შეწავდა. აქ ჯერ მოწვავ და მე 3 საათი იშლება აი ამაში და გეგონება დნება ეს. აი ესეთ კუბებად დავჭრი. გავედით ბოლოში, ამასობაში უკვე დავიწყებ ქურის ჩართვას ახლავე. მნიშვნელოვანია, რომ გქონდეთ კარგი მჭრელი დანა, ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია ამ კეთების პროცესში, მდრო გვიადვილებს პროცესს. აი ესე დავჭერით ხორცი, აქ გვაქვს ხორციც და ბეკონიც და ჩავრთეთ ქურა. ეხლა დებ ცოტა კარაქს. ერთი პაკეტი კარაქი დაგვჭირდება ჩვენ ამ გადასარევი კერძის დასამზადებლად. წავიდა კარაქი და წავიდა ბეკონი. ვაყრი ფერად პილპილს. არსებობს ფრანგული სამზარეულოს განსაკუთრებული კერძები, რომლებიც აი რაღაცა ყველამ ვიცით. ეს არის ხახვის სუპი, რომელიც კლასიკა ფრანგულ სამზარეულოში, ასევე პიურე ალიგო, რომელიც არის ყველით და რძით და მუსკატის კაკალით და ბიფ ბურგუნიონი არის ერთ-ერთი ის სავიზიტო ბარათი სამზარეულოსი ფრანგულის და სწორედ აქ ჩანს ფრანგული სამზარეულოს ფილოსოფია, იმიტომ რომ ეს ყველფერი ნელა-ნელა კარაქში გემრიელად და ღვინოში, იმიტომ რომ ფრანგული სამზარეულო და ღვინო განუყოფელია ერთმანეთისგან, ესე ერთად კარგად ითუშება. ეხლა ვთუშავთ ჩვენ ბეკონს, კარგად მოვთუშავთ. შემდეგ ამ ბეკონს ამოვიღებ და უკვე ამ ბეკონის ცხიმში და ამ კარაქის ნაწოვში მოვწვავ ხორცს. ეხლა აქ ჩვენ ინგრედიენტებში ასევე გვაქვს ფქვილი,
და რისთვის გვაქვს ეს ფქვილი? შემდეგ აი ხორცს უკვე ბეკონთანთან რომ მოხრაკავთ, დავაყრით ორ სუფრისკოს ფქვილს და ეს ფქვილი შემდეგ ეს იმდენად შევა ამ ხორცში და უკვე როდესაც ღვინოს და ბულიონს დავამატებთ აი ამ დიდი ხნის ხარშვის ეს თვითონ წვენი გახდება ცოტა ბლანტი და იქნება თხებია. Мне мчирდება ძალიან აი ეს წვენი და ხედავთ ალბათ როგორი წვენი გაზდის ბეკონს. ეს წვენი ახლა ზუსტად ის რაც მჭირდება, ცოტა ხანი კიდე მოვთუშავ, კარგად გავწურა. ხედავთ აქ როგორი ცხიმი დარჩა, სწორედ ეს ცხიმი მჭირდება ახლა მე. ახლა აი ამაში წავიდა, ნახეთ. კარგად უნდა მოვწვათ ახლა ეს ხორცი. აუცილებელია რომ ქურა იყოს კარგად გახურებული და ქვაბიც იყოს ძალიან კარგად გახურებული. აი ეს არის სასურველი ეფექტი, რომ აი ესე და მოიწვას ყველა ნაჭერი. ვამატებ ისევ ბეკონს ახლა. ეხა ვიღებ ორ სუფრისკოს ფქვილს. აი ეს ფქვილი აკეთებ სწორედ იმას, რომ ეს ჩვენი ხორცი და წვენი არის საკმაოდ ბლანტი და გემრი. და გადავურებ ეს. ეხლა ცოტა ხანი გადავდებ ამ ქვაბს და ვიღებ ახალ ტაფას, რომელშიც მოვთუშავ ხახს, ნიახურს და სტაფილოს. ესე იგი ხორცი, ფქვილი და ბეკონი უკვე მომწვარია, გადავდეთ იქით, ეხლა დააკეთებ დანარჩენს. ვიღებ ხახს. თეთრ ხახს ვიყენებ ჩვენ აქ, როგორც ხედავთ, დებ ტაფას ქურაზე, ხახს ვყრით ჯამში. ასევე ვიგებ სტაფილოს. აი ესე. და ასევე ვიგებ ნიახურის ღეროებს. ვიგებ ცოტაოდენ კარაქს ისე. ცოტა ზეითუნის ზეთსაც ვამატებ. ვაყრით პილპილს, მარილს. ასევე ვაყრი ტიმიანს, რომელიც შემდეგ დიდ ქვაბშიც წავა, მაგრამ აქაც მინდა რომ გაუჭდეს გემო ხახს სტაფილოს და ნიახურის ღეროს. ასევე ვიღებ ერთ ნიოშს. და თუშავთ უკვე ხახთან და სტაფილოსთან და ნიახურის ღეროებთან ერთად. ეხლა მომაქვს ჩვენი ქვაბი უკვე აქეთ. აქ მაქვს ცოტა ბულიონი, რომელსაც ახლა ამ ტაფაზე დავასხავ. მაერიოს ის გემოები ყველაფერი ერთმანეთში. ახლა გადავურიოთ ხორცი, ხახვი, სტაფილო და ნიახური ერთმანეთში. ვაყრით ამ სუნელებს, ტიმიანს ესე. ასევე ვუკეთებთ ორ სუფრისკოს, ეს პამიდორს. ეს ბულიონი და ღვინო. რა ფერი მიიღო. შეხეთ ეს ფქვილი როგორც კი გაერია წვენში. ეს სიბლანტე და ფერიც უკვე აიღო. ამატოთ ნიორი. აი ესე ნიორი გადავურიეთ. ეხლა ეს ჩვენი ხორცი წითელ ღვინოში და ბულიონში წაბრძანდება ძალიან დაბალ ცეცხლზე, იქ დავდგავ. ამასობაში აქ შევწვავ სოკოებს, რომელიც ასევე უნდა დაემატოთ შემდეგ აი ამ პერტში და უკვე სოკოები და ეს პატარა ხახვები, როდესაც დაემატება, ოხრახუში ბოლოს მოეყრება, როდესაც დაემატება ეს პატარა ხახვები და სოკოები უკვე დაბალ ცეცხლზე თავდახრული, სადღაც 3 საათი უნდა ნელ-ნელა ითუხთქოს. წავიდა ქურაზე. ჭირდება ისევ პატარა ჯამი, სადაც საკმაოდ დიდია ჩემი ქამასოკოები და ამიტომ აი ესე არ მინდა მწვრილად, აი ესე მსხვილად დავჭრი. ესე. საკმაოდ მსხვილად ვჭრი. ეხლა მომაქვს ისევ ის ტაფა, რომელზეც შევწვი ხახვი და სტაფილო. ვიღებთ ისევ კარაქს. ისევ ცოტა ზეითუნის ზეთს ოდნავ, აი ეს ოდნავ.
და წვავთ სოკოებს. მოვაყრით აუცილებლად მარილს და პილპილს. მიყვარს ქამას სოკო, როდესაც იწვება ეს სუნი. ჩვენ სოკომ სუ შეისრო და შეიწოვა კარაქი, ამიტომ აი კიდე კარაქი. ცოტა მარილს კიდე დავაყრი. აი ხედავთ ალბათ როგორც დაიბრაცა ჩვენი სოკოები, გემრიელად წვენიც ფანტასტიურია. ეხლა მოვიტან ისევ ჩემ ქვაბს და ამ სოკოებს გადავუშვებთ ხორცთან ერთად. ხედავთ ალბათ აქ რა მდგომარეობაა, ნუ დაუჯერებელი მდგომარეობაა, სასწაული. ეხლა ეს ჩვენი სოკოები წავიდა ხორცში. ესე და რაც დამჩა ეს პატარა ხახვებიც, აი ესე წავიდა ჩვენს კერძში. ეხლა ეს ჩვენი კერძი ბიფ ბურგუნიონი, ასე ვთქვათ, წავა ძალიან დაბალ ცეცხლზე, 2-2 საათნახევრით დაბალ ცეცხლზე იდგება აი ამ ჯადოსნურ ფრანგულ ქვაბში. მაშ ასე შემოძვირფასებო ჩვენი ფრანგული კლასიკა კერძი. ბიფ ბურგუნიონი უკვე არის მზადყოფნის გზაზე. 2 საათნახევრი ყველაფერი უკვე შიგნით არის, რაც შეიძლება და რომ ყოფილიყო საკმაოდ მრავალ ინგრედიენტიანია, ასე ვთქვათ, აქ გვაქვს ხორცი საქონლის, რბილი ნაჭერი მაქვს ბარკლის, ასევე მაქვს სოკო, ხახვი, სტაფილო, ნიახურის ღეროები, ბეკონი, ღვინო, ბულიონი, ფქვილი. რამდენია? 2 საათნახევარში ჩვენი კერძი მზად იქნება და უკვე მე დაგიბრუნდებით გამზადებული კერძი. ჩვენი კლასიკა ფრანგული კერძების ბიფ ბურგუნიონი თითქმის უკვე მზად არის. ეხლა ბოლო ეტაპი დამსჩა. ოხახურს დავჭრი წვრილად. მე უკვე გადმოვიღებ აქეთ ჩვენ დიდ ქვაბს, რომელიც ძალიან დაბალ ცეცხლზე უკვე 2 საათნახევარია დგას და დავამატებ ოხახურს და დაგანახებთ რა გემრიელი კერძი გამოგვივიდა. ვიღებ ოხახურს და ეხლა ნახეთ რა წვრილად უნდა დავჭრა. ეხლა ვიწყებთ ასე. ოხრახუშიც დავჭერი, ესე იგი ჩვენ როგორი ეტაპები გავიარეთ. ჯერ შევწვით ბეკონი, შემდეგ ამოვიგეთ ბეკონი, იმ წვენში მოხრაკეთ ხორცი, დავამატეთ ბეკონი, დავამატეთ 2 სუფრისკოვზი ფქვილი, შემდეგ მოხრაკეთ ხახვი, სტაფილო და ნიახურის ღერო, შემდეგ ესეც დავამატეთ ხორცს, დავამატეთ ღვინო წითელი, საქონლის ბულიონი, ამიდრის პასტა, 2 სუფრისკოვზი, ასევე ნიორი, დავამატეთ სუნელები, ტიმიანი. მერე დავდგით ისევ ქურაზე, კიდე 1 საათი და მოხრაკეთ სოკოები, შემდეგ დავამატეთ სოკოები და ასევე დავამატეთ პატარა ხახვის მარინადები. ეხლა კი უკვე ბოლოში მოვიტან ჩემს ქვაბს, ჩემ გადასარევ ქვაბს, რომელიც მიყვარს. და აუცილებელი ეს ძიმე თუჯის ქვაბი იმისთვის, რომ ეს კერძი, ამ კერძმა დიდხანს დაბალ ცეცხლზე, სადაც 3 საათი, 3 საათნახევარი ჭირდება იმისთვის, რომ დამზადდეს. ეხლა გადმოვიტან და ნახოთ აქ რა ხდება. ესე გამოიყურება ეს ჩვენი გადასარევი. ნახეთ რა ამბავია აქა. წავიდა. ესეც ჩემო ძვირფასო ლიბერტის მაყურებელო, ჩვენი ფრანგული სამზარეულოს მართლაც სავიზიტო ბარათი ბიფ ბურგუნიონი უკვე მზად არის, მართლაც საოცრად გამოიყურება, საოცარი სურნელია. მე მგონი რომ თქვენ გრძნობთ ამ სურნელს, ისეთი ორთქლი ამოდის აქედან, აუცილებლად უნდა დაამზადოთ ამ საზეიმო დღეებში ახალწელს, რომელიც ყველას ძალიან გვიყვარს და ყველასთვის ოჯახთან არის რაღაცნაირად დაკავშირებული, ყველა ერთად იკრიფება, ნათესავები, მეგობრები და ამიტომ გამოგადგებათ ესეთი კერძი, აუცილებლად დაამზადეთ. მე კი გილოცავთ ახალწელს მრავალს დაესწარ და დროებით გემშვიდობებით მომავალს შეხვედრამდე.